Gheorghi Nagashidze. When I was so broken hearted, love was not much of a friend of mine. Tears and tears, yeah, cause me the way the party, that's kind of love of a killer guy. Now listen, oh, I'm old, it's a one I can't resist. Ძალიან მაგარია. გიორგი ძალიან მაგარია, იმიტომ რომ არავის აქვს აი თავისი რაღაცნაირი სტილი, რო იწებს სიმღერას და თვალები რო უსისხლიანდებასავით. აი ეს ემოცია რო მოდის, რო გრძნობს, აი ყველაფერს აბსოლუტურად ერთ ნოტს არ კარგავს. მე არ ვიცი, ესეთი ჩართული, მე მგონი ამ კონკურსზე, ამ კონკურსში დამეკარგა აზრი. მოკლედ ესეთი ჩართული მუსიკაში ბოლომდე, თავიდან ბოლომდე არავინ არ არის ხოლმე და ეს თავისი გამორჩეული სტილი, რომლითაც იცნობ გიორგის, ისე მომწონს, რომ აი გიჟდები მოკლედ. ვერ ჩერდები მე გიორგი როა, გამოდის მე ფეხზე ვერ ჩერდები. ბრავო გიო, ეს იყო სუპერ გამოჩენა. მენტორი. დიდი მადლობა, მენტორი ალბათ. თან ცოტა გიჟია ხო, მე მგონი ეს გიჟდება ხოლმე. გიჟია, ეს რაღაცნაირად თვალები რო აი რაღაცნაირად მოდის. უცრემლიანდება, ნუ აი ვდნები მე, გიჟდები. ხო, არა და თან მინდა თქვა რომ სცენაზე ჩვენ ჯარისკაც ხარს უტერენ დარბაში. ეს იგიჟეთ გიორგისთან მოდის, როგორც კი სცენაზე გამოდის, თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორია გიორგი ცხოვრებაში, აბსოლუტურად ხარ. მე არ ვიცი რა ხდება ბათუმში, საიდან მოდის ბათუმელებში ეს ასეთი ხმა, ასეთი ენერგია და პლუს ამ მუსიკალურობასთან ერთად მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ გასულ წელსაც მე ბათუმელ როკერებთან მქონდა ურთიერთობა და არაჩვეულებრივი ადამიანები არიან, ისეთი უწესიერესი, თავმდაბალი და რაც თავარია უპატიოსნესი, ასეთია სწორედ გიორგიც და ამას იმიტომ ვამბობ, რომ აი ეს დადებითი განწყობა მოდის გიორგისგან, როგორი აგრესიული სიმღერას არ უნდა შეასრულოს, როგორც არ უნდა იჩხავლოს სცენაზე, მაინც დადებითი რჩება. კი, ნახოთ, ერთ დავამატებ გიორგი მოდიში. აი სწორედ მე ვგიჟდები რუსთავი ორზე, აი სწორედ იმიტომ, რომ მხოლოდ რუსთავი ორს შეუძლია რომ იპოვოს გიორგისნაირი ბევრი ტალანტი, აი გამორჩეული ტალანტი და გულოსავ დაბადების დღე და მინდა რომ ბევრი
სუპერსტარი, როგორც გიორგი არის, დააბადოს ამ სცენაზე. ეს სწორედ გიორგისნაირი ადამიანების გამო მიყვარს და პატივს ცემ ბათუმლებს, მაგრამ ეს ჯარის კაცი უკვე ეკუთვნის მთელ საქართველოს, ამიტომ მას მხარი უნდა დაუჭიროს თელმა საქართველო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეს აპლოდისმენტები ძალიან კარგია, მაგრამ აუცილებელია, რომ თქვენ ყველამ დაუჭიროთ მხარი გიორგის იმისათვის, რომ არ მოხდეს აუტსაიდერებში. აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები, ახლავე აიღეთ და დაურეკეთ მას ნომერზე 09-3-300-308. და აპლოდისმენტებით გავასილოთ გიორგი ნაკაშიძე. დააჭირე გამოწერის გილაკს და მოისმინეთ ჩემი შეფასებები. იქამდე ვიდრე მათზე ყველა ალაპარაკდება.